სეზონი ჩემპიონობრივია ვიცე-პრეზიდენტის სტატუსის მიღება ამ თანამდებობაზე. არჩევა მალევე მინდა გადავხედე კოლეგებს დობისთვის. უნებრივია სტატუსი მაძლევს მე კიდევ რომელ შესაძლებლობას. უნდა ვიცოთ ჩვენი ქვეყნის ჩვენი სახელმწიფოს ინტერესები ევროპის საბჭოს წინაშე არის უამრავი საკითხი, რომელიც არის გადასაჭრელი, რასაც არის უნებრივია მსჯელობა საჭირო ჩვენს კოლეგებთან და ეს სტატუსი უნებრივია მის პირის შესაძლებლობას მაძლევს.